Mano! Mere itqi ar mushaopo, khedao, ham sitxe. Sitxeshi sada movedi. Toko rashuebi, toko. Soria metro, soria. Ai pirvel taim ro chem mogtse megro da gagishuche. 10 tuti darcha. Ade khilomta. Safa tunao, tunta tsavot. Bravo taka. Bravo taka, bravo. Mot, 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 mot. Ori tami mujara ro bakliya katiro shevi pano. Ori gami pibelo ada iti. გულია ერია მაგას ის სუდათ არის შამუ მიქსე რაგინდო თაბრო მეხვევა ხოლმე როცა გული მერევა მეტრო მეტრო ზემო კენაცვალი ზემო დილოსანი შენ უნდა გამოვატვა ეხა გამოდი აი ეს ზემო სამა ტაკა ლოთა ჩაერთო ტაკაზე ლოთა ზემო ტაკაზე აჭილია რა შენი მეორე ხარე ერთი და მეორე ერთი ვუტარ ვისული იყავი და მოგასწრო კანაც უნდა მე ისა ლევან ლევან ვინ დაიბრიდა? არიჩკარო. აი ეს, აი ბიჭი, მეორე ხარე. მეორე ხარე. შეცვალე კიდე. ჩადი. არა, არა, უკვე აღა დაკეტა ძველმა და უკვე მელიქა. აი ძიე შუაში. არა, უკვე. Miera passi, miera. აუ! ეს ვინა პასებს რო არიძლევა? მეტრეველი. მეტრეველი. აკონდა დავალებას. გარდა ხარ. ე! ხატო! ხატო! ე!
გარიჩკანო დაატრიალე. ისევ დაატრიალე. სტორია დილოსანო. ეთი, ეთი. ავჭა მიყურე. კახაძე. ესო გამოდი დანაცვალე. არიჩკანო მოორდაძე. არ მიგაქცელი პასი. დავაჭარე. საფაი. ბრავო. ერი. ეტროველი აიციე. Bravo Charles, bravo. Io sa Michele Azzini. Bravo, bravo. Ma scavo che già quella. Sì. Taca, dai, taca. Metro gadmo ordrilze shen. Eliati, che dalaghi. Dalaghi trappa. გასაგეთი. არცხენა, არაუშოს. უკან უნდა დაუბრუნდეთ ტრაფს. მეტროშე, მეტროშე, შეიძლება ლოფტა. ლოფტა გადავიწიე ცილოსანი. გუთი დაბლა. ოვსადე. ავიაცია დაგრევე. შომა შომა როტაშე გემრიელი იყო წყალი ელი ელი ჯინო ჯინო რა ახლავთ ბიჭო წყალი მინდა ყდები აღარ შემილია რა არის არიჩკარო ნეკარე ელი ელი ამაშკარი ელი ელი გოამზადოთ რა Ой, пой, тут совсем карга в бук. Браво. Ой, совсем зади ха. Эле пкаре, лоптазе. Лопта, киде გამოდი, лопта. Киде უნდა გამოდი. Фуф. Чак, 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 шей, чак. Чак. Давтал. რასაკეთებ დაარტყი, რასაკეთებ? ძილო აიწიე, ძილოსანი. ძილოსანი, 16-ზე აიწიე. მომე. ჩეცვალე. ლოფტა. ვიცი, საკაუტრო, ოდრომი. ლოფტა სუკურე. ლოფტა სუკურე. აუ, რა დგინდოდა, ბიჭო, რა მოიტანე ესა. დავიტროვე, ჩაკვე. ეს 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 ეს
ჯიგარი ხარ. ბატო! არის ხარო. დაგიფასდება. ბატო! მეორე ხარ. მეორე ხარ. მიე პასი, მიე. მეორე ხარ. წინოს. გამოიღე ხა. მიეცი რა პასი რა რა გჭირს რა. აბილ პრანი არა, პატიცო ხარ, რა მაგარია.